Ერთი კოალიცია თუ რამდენიმე ცენტრი ოპოზიციური ფლანგის არჩევნო კონფიგურაციაზე ჯერ ვერ ჩამოყალიბდა. Პოლიტიკური აქტორების ნაწილის მოწოდებებისა და სურვილის მიუხედავად საპარლამენტო არჩევნებზე ოპოზიციის ერთიანი სიით წარდგენას არაერთი მოწინააღმდეგე ჰყავს. თითქმის მთელი ოპოზიცია იდეური ერთობისა და კოორდინაციის აუცილებლობაზე თანხმდება, თუმცა ნაციონალური მოძრაობისგან შეთავაზებული გამსხვილებისა და ერთიანი სიით მონაწილეობის იდეა, როგორც ჩანს, იდეა დარჩება. Პოლიტიკური ძალები, რომლებიც უკვე თვეებია ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიისგან დისტანცირებულია, ცდილობენ ალტერნატიული ცენტრების ფორმირების მიზნით კონსულტაციებს აწარმოებენ და დამოუკიდებელ გეგმებს აწყობენ. თათია ტაბეშაძე არკვევდა 5%-იანი ბარიერისა და ბლოკების აკრძალვის პირობებში ვის როგორ ესახება ხელისუფლების დამარცხების გეგმა. არის თუ არა ერთიანი სია ოპოზიციის არჩევნებში გამარჯვების ფორმულა? ხელისუფლების ოპონენტების იმ ნაწილმა, რომელიც განტოლების ამოხსნას რამდენიმე თვის განმავლობაში ცდილობდა, უარყოფითი პასუხი მიიღო. ნაციონალური მოძრაობის იდეას 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში ერთი ღერძის გარშემო გაერთიანდეს ყველა პროდასავლური პარტია, უარი თქვა ყველამ, ვისაც ყოფილ სახელისუფლებო პარტიასთან საერთო პოლიტიკური ფესვები არ აკავშირებს. რა გახდა უარის თქმის საფუძველი? ნაწილი მინიშნებას ნაციონალური მოძრაობის მართლობის წარსულ მემკვიდრეობაზე აკეთებს, თუმცა როგორც ირკვევა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ასეთ პარტიებს ქართული ოცნების ხელისუფლებიდან დამოუკიდებლად გაშვების ამბიციები გააჩნია. მაგალითად, ლელომ დღეს დაადასტურა, რომ მოლაპარაკებებს აწარმოებენ გარკვეულ პროდასავლურ ძალებთან. გახარიას პარტიაში კი საზოგადოებისთვის ცნობილი სახეების გამოჩენა დაანონსეს. ოპოზიციის გაერთიანებას სკეპტიკურად უყურებს წარსულში ასეთი გაერთიანების მცდელობის მასპინძელიც. უამრავმა პარტიამ, რომლებიც წარმოადგენენ მემარჯვენე იდეოლოგიას, შექმნან ერთი პარტია, დემოკრატიას განავითარებს და უსაფრთხო მომავალს შექმნის კლასიკური პარტიული სისტემები. და რა არჩევნების წინ შექმნილი ბლოკები, ალიანსები, კოალიციები და საერთო სიები. ჩვენ კომუნიკაციას ვაწარმოებთ რიგ პოლიტიკურ პროდასავლურ პარტიებთან, რომელთანაც ერთად წარმოგვიდგენია რაიმე ტიპის სამომავლო თანამშრომლობა, წინა საარჩევნო თანამშრომლობა. რა შედეგებზე გავა ეს კომუნიკაცია და კონსულტაციები, ამას აუცილებლად შეგაწყობინებთ მოგვიანებით. ჩვენ პარტია არავის თან პარტიო გაერთიანებას არაპირებს, ეს არც გადახედილად, არც გადაიხედება, თუმცა ძალიან საინტერესო ნიშნოვანი ადამიანები, საზოგადოებისთვის საინტერესო ადამიანები შემოგვერთდებიან. დროთა განმავლობაში მიმდინარეობს მოლაპარაკებები და ეხლა ამაზე მეც ბუნებრივი არ ვიტყვი და ვერ ვიტყვი. ნაციონალური მოძრაობის სლოგანს, რომ ოპოზიციის ერთი ნომრის გარშემო გაერთიანება უალტერნატივო გზაა, სპეკულაციას უწოდებს მშობლიური პარტიიდან წასული და ახალ პარტიაში გადანაცვლებული ნიკა გვარამია, რომელიც ქართული ოცნების დამარცხების სხვა ამბიციურ შესაძლებლობებზე საუბრობს. ჩვენ არასოდეს არ გავემიჯნებით ჩვენს საერთო მიზანს, ყველასთვის საერთო მიზანს, ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების შეცვლას. მაგრამ ცალკეული ჯგუფების, პარტიების ან ადამიანების მოსაზრებას მხოლოდ ემოციაზე და მათ პოლიტიკურ ანალიზზე, ჩვენი აზრით ცდარ ანალიზზე დაფუძნებულს, რომ ყველა ერთად უნდა ვიყოთ ერთ კალათაში, ჩვენ ამ წოდში არ ვეთანხმებით. თავად ნაციონალურ მოძრაობაში პარტიების მხრიდან ნათქვამ უარს სისუსტად აფასებენ და ფიქრობენ, რომ ახალ და მით უფრო მცირე პარტიებს ნაციონალური მოძრაობის მსგავს მაღალ რეიტინგულ პარტიებთან გაერთიანების ეშინიათ. ყოფილ სახელისუფლებო გუნდში ფიქრის პროცესში მყოფი პარტიების პასუხს მცირე ხნით კიდევ დაელოდებიან. მათი სურვილია შეიქმნას დიდი ერთობა, თუნდაც საკუთარი ტრადიციული ხუთი ნომრის დათმობის სანაცვლოდ. ხოლო თუ დიდი ერთობა მაინც ვერ შედგება, ნაციონალური მოძრაობა ხუთი ნომრის ირგვლივ ეპატიჟება და საკუთარი მანდატების ნაწილის დათმობას სთავაზობს მათ, ვისაც 5%-იანი ბარიერის გადალახვა 2024 წლის არჩევნებზე არ შეუძლია. ასევე ეს შეთავაზება ეხება ექსპერტებს და პროფესურას. მცირე ხარდაჭერის მქონე პოლიტიკურ ძალებს აქვთ რაღაცა შიშები იმასთან დაკავშირებით, რომ დაკარგავენ იდენტობას, რომ დიდია ნაციონალური მოძრაობა და მათთან გაერთიანება აი ამ თვალსაზრისით იქნება მათთვის საფრთხე. ჩვენ არანაირი რაღაცა ინიციატივა არ გვექნება, უპირობოდ მხარს უჭერთ საერთო სიებს. რაც შეეხება ხუთ ნომერს აქვს დიდი მხარდაჭერა, არის მთავარი ოპოზიციური პარტიის ნომერი და ჩვენივე მხარდაჭერას, ჩვენივე შესაძლებლობას გამსვლელი სიის ნაწილს და დიდ ნაწილს დავუთმობთ იმ ადამიანებს და პოლიტიკურ პარტიებს, ვისაც არ აქვს შესაძლებლობა გადარლახოს დამოუკიდებლად 5%-იანი ბარიერი.
ნაციონალურ მოძრაობას არჩევნებში განყენებულად მონაწილეობას ურჩევს პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატი თეონა აქუბარდია, რომლის პოზიცია ამ მრჩეველს ბიულეტენში მრავალფეროვანი არჩევანი დახვდეს. გირჩის ლიდერი იაგო ხვიჩია კი ამაზრზე წინააღმდეგება და ამბობს, რომ რეალურად საქართველოში სამი პარტია არსებობს და ამ მრჩეველმაც მათ შორის უნდა გააკეთოს არჩევანი. ჩემი პირადი აზრი არის, რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა იყოს ცალკე თავის პარტნიორებთან ერთად და სხვა დანარჩენი არ ვიცი როგორ, მაგრამ არ ვიცით შესაძლებობა ქართულოს ხნებას, რომ აი ამ გარკვეულწილად პარტიული კოალიციების თუ უკოალიციების შემთხვევაში ამორჩეველი დარჩეს სახლში. ჩვენ მივესალმებით, რომ ნაციონალურობა ორი პარტიით გავიდეს არჩევნებზე და არა შვიდით, როგორც დღეს არის, ბიულეტინი არ იყოს გადატვირთული, იქ იყოს მხოლოდ ის პარტიები, რომელიც რეალურად არსებობს და არა ის, რომელიც ქაღალდზე 300 პარტია არსებობს. რეალურად კი არსებობს სამი პარტია: ქოცები, ნაცები და გირჩები. ქართულ ოცნებაში კი გაერთიანების რესურსი მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის და სხვადასხვა დროს მისგან წასულ ლიდერებში ხედავენ. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში სახელისუფლებო პარტიაში ოპონენტების შანსებს სკეპტიკურად აფასებენ და მათ საარჩევნო გადალაგებასაც იუმორით უყურებენ. ყველა ოპოზიციის ლიდერი თუ თანა ლიდერი აღიარებს, რომ ისინი ან ცალ-ცალკე ან ერთად ვერ გამოვლენ არჩევნებში, იმიტომ რომ ყოველას უნდა რომ იყოს თვითონ ცენტრი. ფაქტია, რომ მაგალითად ეგრეთ წოდებული ახალი რო შექმნეს პარტია ორმა ნიკამ, თავმჯდომარე ვერ აირჩიეს და ორივე არის ამ პარტიის თავმჯდომარე. რა ერთიანობაზე საუბარი? ამ კანონით თურმე საქართველო, რა ვიცი, რაღაცა რუსეთის გუბერნია ხდება და 1000 ამდაგვარი სისულელე იქნა, ასე ვთქვათ, გაჟღერებული. ესეთი სისულელე ამ ზეზე როგორც ნაყინი, ისე დნება ხოლმე. აქედან გამომდინარე, ეს ოპოზიცია ისევ იმ პრობლემების წინაშე დარჩა, რა პრობლემების წინაშე ციდგა 2 თუ 3 თვის წინ. გინდა გაერთიანებული სიით გამოვიდნენ, გინდა დანაწევრებული როგორც ახლა არიან, ამით რაიმე რეალური ცვლილება და შედეგი ოპოზიციურ ფლანგზე არც ამომრჩეველს არ ექნება და არც ქართულ პოლიტიკას. ვინ როგორ გადანაწილდება და შეიქმნება თუ არა რამდენიმე პოლიტიკური ერთობა, ეს უახლოეს პერიოდში უნდა გაირკვეს, რადგან არჩევნებამდე 5 თვეც აღარ რჩება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ოპოზიციას დღის წესრიგის შეცვლა და ამომრჩევლისთვის საარჩევნო დაპირებებთან ერთად გუნდის შეთავაზებაც მოუწევს.